ბავშვთა ქალაქი მზიური, დასვენებისა და კულტურის პარკი მდინარე ვერეს ხეობაში 1982 წელს გამოჩენილი ქართველი მწერლის ნოდარ დუმბაძის ინიციატივით გაიხსნა. პარკი ნოდარ დუმბაძის ნაწარმოებთა პერსონაჟებითაა მოწყობილი. ამ ცოტა ხნის წინ მზიურში მაგისტრალი გაიყვანეს. მაგისტრალი თბილისის ორი რაიონის, ვაკეს და საბურთალოს მთლიანი საერთო გზის გამყოფია. როგორც ჩანს, გზის გაყვანას მზიურის სტუმრებისთვის ხელი არ შეუშლია. პარკი ისევ რჩება ბავშვებისთვის და არა მარტო მათთვის საყვარელ დასასვენებელ ადგილად. წონს იმიტომ რომ ერთადერთი პარკია, ძალიან სუფთა ჰაერია. აი ამ ხედავ, მაგრამ შეიძლება იყოს უფრო მეტი сисუფთავე. გასართობებით რა თქმა უნდა, უფრო დაზიანებულია და უფრო უკეთესად შეიძლება რომ იყოს მოვლილი. В первую очередь, я считаю, что улучшилось освещение и полиция. С точки зрения безопасности в лучшую сторону, конечно. Უფრო განაზებული გვეჩვენება, რაღაც ბევრი რაღაცაა გაკეთებული, უკეთესობისკენ არის უფრო დასუფთავებულია და ძალიან განათებულია ღამით. მზიურის პარკი იმითაც გამოირჩევა, რომ რამდენიმე წლის წინ საქართველოს პრეზიდენტმა დამოუკიდებლობის დღეს ვარდების მონუმენტი გახსნა. მონუმენტი საქართველოსთვის თავდადებულ მამულიშვილებს ეძღვნება და რევოლუციას გამოხატავს. ამჟამად ვარდების მონუმენტი დანაგვიანებულია, ზოგიერთ ადგილზე ქვები ვანდალურად ამოჩხაპნილი და დაზიანებულია. მოულელი ვარდის ფურცლები კი სიგარეტის ნამწვავებითაა ამოვსებული. ბოლო წლებში არაფერი, რაც კომუნისტების დროს გაკეთდა, იმის მერე არაფერი არ გაკეთებულა საერთოდ. Პირიქით გვიქმნიან დისკომფორტს, როცა იწყება სწავლა, მაშინ იწყება გათხრები, მილების ჩალაგება, ატალახებენ, დაანგრევენ, დატოვებენ, არაკეთებენ ისე. ადრე უფრო მომწონდა, ცოტა სიმყუდროვე უფრო მეტი იყო, აქ ვცეირნობდით დილას, საღამოს. და ეხლა რა ვიცი, იმედები გვაქვს, რომ ტელევიზიით მოვისმინე, რომ აქ უნდა გაკეთდეს კარგი პარკი და თუ გაკეთდება, ცოტა ყურადღება აკლია ნამდვილად. ყველაფრის მიუხედავად, მზიურის მომავალზე უკვე ფიქრობს თბილისის მერია და 2012 წელს ახალი მშენებლობის დაწყება იგეგმება. ამ ეტაპზე ცნობილია, რომ პარკი 4 ნაწილად იქნება გაყოფილი. ყველა ნაწილს თავისი დასახელება და გართობისთვის საჭირო ფუნქცია ექნება. ეს ყველაფერი სამომავლოდ, მაგრამ დღეს მზიურის მდგომარეობა სავალალოდაც კი შეიძლება ჩაითვალოს.